მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ერთი საოცარი რამე უნდა გითხრათ, ახალი აღმოჩენა გავაკეთე. იცოდით რომ კალორიები არ გვასუქებს, გაგიკვირდებათ და არ გვასუქებს კალორიები, ჩვენ ადამიანებს გვასუქებს და ზედმეტ გვმატებს კალორიების ვერ დაწვა. ანუ როცა არაჯასაყი სხეული გვაქვს, ფიზიკურად ვერ ვაქტიურობთ, არ ვაქტიურობთ და ვიკვებებით მარტო დიდ კალორიურ საკვებს და მინიმუმზე დასული სასარგებლო მინერალები და ვიტამინები. ვერ წვავს ჩვენი ორგანიზმი რა ქნას საწყალი და რა შვრება, ვერ ცყრის ამას ამ კალორიებს და ზედმეტ მარაგს აგროვებს და აგროვებს და აგროვებს. აი, რაც არ უნდა კაი შეშა გვქონდეს, ხო? ყოველ წელს მაგალითად ყვებოდეთ შეშავს, ვთბებოდეთ ფეჩით და ყოველი მანქანა გვინდა ზამთარში, ხო? ერთი მანქანა ვიყიდეთ, არ დავწვით, მეორე მანქანა ვიყიდეთ, არ დავწვით, მესამე მანქანა ვიყიდეთ, არ დავწვით და გროვდება ეს სასარგებლო და კაი საწვავი შეშა. შეშა არაფერ შუაშია, ხო? შეშა კაია, სასარგებლოა, გვათბობს, უბრალოდ ვერ მოვიხმართ, ვერ ვწვავთ და მარაგი გროვდება და გროვდება და ეს შეშა კიდე ხმება და ლპება და უფრო მეტად ცუდი ხდება და გამოუყენებელი. სანამ კარგად გამოშალა, კაია. <laughs> ზუსტად ესეა ჩვენი კალორიები. კალორიების არაფერი ბრალი და დანაშაული არ არის, ჩვენ რო ვსუქდებით. სიცოცხლით სავსე სიცოცხლეს გისურვებთ ჩემო ადამიანებო. სწორი კვების და წონის კორექციის დროს სრულად ანტიჯაბა. გაწუხებს ზედმეტი წონა, უნდა დაურეკო ან მისწერო ჯაბას და მოგხედავს წარმატებები.